ვსურვებდი უფრო მეტი ქალი იყოს საზოგადოებაში საერთოდ ინტეგრირებული, უფრო მეტად იყოს დაცული მათი უფლებები. Ბრძოლის უნარი ძალიან დიდი აქვს ქალს. Თუ ქალების რაოდენობა პარლამენტში გაიზრდება, გაცილებით უკეთ წაადგება ეს ჩვენს ქვეყანას. Ქალები უნდა გააქტიურდნენ, უფრო მეტი ქალთა რიცხვი უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიმღე პოზიციებზე. Ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ჩემი მიზანი, რაც მინდა ჩემს თემში და მიმდებარე თემებში რო იყოს და ამაში მინდა ქალებს შეუწყო ხელი. Ეს არ არის ადვილი საქმე, რა თქმა უნდა, ქალისათვის, მაგრამ ვთვლი, რომ აუცილებელია. აუცილებელია ქალი მოხდეს საკრებულოში, მანამდე მას უნდა ინტერესი პირველ რიგში, რომ ამ საქმეში აუცილებელია მისი ჩართულობა. მითუმეტეს, როცა სოციალურ საკითხებს ეხება. კამპანიების დროს აქტიურად მიდგარენ გვერდით ქალები და ძალიან მეხმარებიან ისინი. Და ქალის როლი პოლიტიკაში დარწმუნებული ვარ, ძალიან დადებითად აისახება და გაზრდის წარმატებისკენ წაიყვანს ქართულ საზოგადოებას. ეს კარიერა არ არის, ეს არის ის მიზანსწრაფა, რომ ქალი აუცილებლად უნდა იყოს იქ, სადაც მისი ჩართულობა აუცილებელია. მაქსიმალურად ვეცდები ქალთა უფლებების დაცვას გვერდით დაუდგე ქალებს ამ სიტუაციაში. Იმისთანა თემების და იმისთანა პროექტების დაფინანსება შევიტანოთ შიგნი, რომელიც შეიძლება კაც საერთოდ არ გაახსენდეს რა. ერთი რამე მინდა რომ ვთქვა, ქალს გაცილებით უფრო შორს მხედველი გეგმები და მიზნები აქვს. შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ რატომღაც, იმიტომ რომ ქალი ფიქრობს სხვა ხვალინდელ დღეზე, სხვაგვარად. იმიტომ რომ არ მიყვარს, ნუ არ მიყვარს, როცა ვეღაცას ჩაგრავენ. Mă absolut, rog, ați le-ați luat,